მოქმედებ, რომ ამ გადამწყვეტი ადგილობრივი არჩევნების წინ საერთაშორისო ჩვენი პარტნიორების და თანამეგობრობის ყურადღება და ჩართულობა ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან მიმართებაში არის უპრეცედენტო. ევრონიუსი ჩამოთვლის. ფიქრობ, რომ მათ ძალიან კარგად ესმით, რომ ამ არჩევნებზე გადის ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის, ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის შესაბამისად ბედი. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირმა მოიწვია შეხვედრა ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყნის თანამონაწილეობით, სადაც ჩვენ ამომწურავად განვიხილოთ იმ წინასაარჩევნო გარემოს, რომელიც ქვეყანაში არის შექმნილი. ვისაუბრებთ იმაზე, რა საფრთხეებს ხედავთ მოახლოებულ არჩევნებზე და ცხადია, ჩვენი მთავარი ერთ-ერთი საუბრის თემა ეს იქნება იმ დოკუმენტის შესრულება, რომელიც სწორედ ევროკავშირის ეგიდით გაფორმდა გულისხმობ 19 აპრილის მიშელის შეთანხმებას. იმიტომ რომ ჩვენთვის ნათელია, რომ ქართული ოცნება ძალიან დამაჯერებლად აგებს მოახლოებულ არჩევნებს და შესაბამისად ცხადია დღის წესრიგში დადგება ბადამდელი არჩევნების ჩატარება მომავალ წელს ქვეყანაში ხელისუფლების შეცვლის მიზნით არამხოლოდ ადგილობრივ, არამედ ეროვნულ დონეზე. ამიტომ ჩვენ ვისაუბრებთ პარტნიორებთან იმ ზეწოლის მექანიზმებზე, რომელიც უნდა განხორციელდეს ქართულ ოცნებაზე, ერთი სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების უზრუნველსაყოფად და მეორე არჩევნების შემდგომ მიშელის დოკუმენტით აღებული ვალდებულებების შესასრულებლად, მათ შორის ვადამდელი არჩევნების ჩანიშვნის გზით. თქვენ იცით, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, უპრეცედენტო ყურადღებაა დღეს საქართველოსთან მიმართებაში. ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს ონლაინ შეხვედრები ბრიუსელში ევროპარლამენტის წევრებთან, ევროკომისიის წარმომადგენლებთან. შესაბამისად, ეს შეხვედრაც მოწვეული იქნა სწორედ ევროპული მხარის ინიციატივით, იმიტომ რომ ერთი ის კრიზისი, რაც არის ქვეყანაში შექმნილი, რომელიც უკვე შეეხო მათ შორის ჩვენს კოლეგებს, დიპლომატიური წარმომადგენლების თვალთვალს მიყურადებას და ჩაწერას გულისხმობ და უპრეცედენტო ფაქტს, რომ მოწვეული იქნა ახსნა განმარტებისთვის საქართველოს ელჩი ევროკავშირში ბრიუსელში. მეორეს მხრივ, ის ძალადობა, რასაც ჩვენ უკვე ვხედავთ და ზეწოლა არჩევნების წინ, და მესამე ის, რომ ჩვენს ევროპულ მომავალს შეექმნა უკვე ძალიან ხელშესახები საფრთხე. ამიტომ ამ გამოწვევების გათვალისწინებით ჩვენი პარტნიორების ინტერესი არის უპრეცედენტო ცხადია, სწორედ მათი სურვილით იქნა მოწვეული ეს შეხვედრები ოპოზიციის წარმომადგენლებთან. უკნიდან გამოეცონ ჰიპოთია თან ხედავთ, რომ ამ გადამწყვეტი ადგილობრივი არჩევნების წინ საერთაშორისო ჩვენი პარტნიორების და თანამეგობრობის ყურადღება და ჩართულობა ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან მიმართებაში არის უპრეცედენტო. ფიქრობ, რომ მათ ძალიან კარგად ესმით, რომ ამ არჩევნებზე გადის ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის, ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის შესაბამისად ბედი. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირმა მოიწვია შეხვედრა ევროკავშირის ყველა წევრი ქვეყნის თანამონაწილეობით, სადაც ჩვენ ამომწურავად განვიხილოთ იმ წინასაარჩევნო გარემოს, რომელიც ქვეყანაში არის შექმნილი. ვისაუბრებთ იმაზე, რა საფრთხეებს ხედავთ მოახლოებულ არჩევნებზე და ცხადია, ჩვენი მთავარი ერთ-ერთი საუბრის თემა ეს იქნება იმ დოკუმენტის შესრულება, რომელიც სწორედ ევროკავშირის ეგიდით გაფორმდა გულისხმობ 19 აპრილის მიშელის შეთანხმებას. იმიტომ რომ ჩვენთვის ნათელია, რომ ქართული ოცნება ძალიან დამაჯერებლად აგებს მოახლოებულ არჩევნებს და შესაბამისად ცხადია დღის წესრიგში დადგება ბადამდელი არჩევნების ჩატარება მომავალ წელს ქვეყანაში ხელისუფლების შეცვლის მიზნით არამხოლოდ ადგილობრივ, არამედ ეროვნულ დონეზე. ამიტომ ჩვენ ვისაუბრებთ პარტნიორებთან იმ ზეწოლის მექანიზმებზე, რომელიც უნდა განხორციელდეს ქართულ ოცნებაზე, ერთი სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების უზრუნველსაყოფად და მეორე
არჩევნების შემდგომ მიშელის დოკუმენტით აღებული ვალდებულებები შესასრულებლად მათ შორის ვადამდელი არჩევნების ჩანიშნის გზით. იმას უჭერია სოფოს. თქვენ იცით, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, უპრეცედენტო ყურადღებაა დღეს საქართველოსთან მიმართებაში. ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს ონლაინ შეხვედრები ბრიუსელში ევროპარლამენტის წევრებთან, ევროკომისიის წარმომადგენლებთან. შესაბამისად, ეს შეხვედრაც მოწვეული იქნა სწორედ ევროპული მხარის ინიციატივით, იმიტომ რომ ერთი ის კრიზისი, რაც არის ქვეყანაში შექმნილი, რომელიც უკვე შეეხო მათ შორის ჩვენს კოლეგებს, დიპლომატიური წარმომადგენლების თვალთვალს მიყურადებას და ჩაწერას გულისხმობ და უპრეცედენტო ფაქტს, რომ მოწვეული იქნა ახსნა განმარტებისთვის საქართველოს ელჩი ევროკავშირში ბრიუსელში. მეორეს მხრივ, ის ძალადობა, რასაც ჩვენ უკვე ვხედავთ და ზეწოლა არჩევნების წინ, და მესამე ის, რომ ჩვენს ევროპულ მომავალს შეექმნა უკვე ძალიან ხელშესახები საფრთხე. ამიტომ ამ გამოწვევების გათვალისწინებით ჩვენი პარტნიორების ინტერესი არის უპრეცედენტო ცხადია, სწორედ მათი სურვილით იქნა მოწვეული ეს შეხვედრები ოპოზიციის წარმომადგენლებთან. უკნიდან გამოეცო. ჩვენ ხედავთ, ჩვენ გასულ დღეებში ხედავთ, რომ ქართული ოცნება სულ უფრო თავხედურად და თავგასულად ესაუბრება ჩვენ დასავლელ პარტნიორებს და მათი განცხადებები ძალიან გავს ფაქტიურად იმეორებს იმ გზავნილებს, რომელიც ჩვენ გვესმის ხოლმე პუტინის ხელისუფლების წარმომადგენლებიდან მოსკოვში. შესაბამისად, ეს განცხადებები ვფიქრობ ჩვენს და ჩვენს პარტნიორებსაც დღეს აფიქრებინებს, რომ ქართული ოცნება ემზადება იმისთვის, რომ იგნორირება გაუკეთოს საერთაშორისო თანამეგობრობის ასს მათ შორის მოახლოებულ არჩევნებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ვიმეორებ, არანაირი შანსი არ აქვს დღევანდელ ხელისუფლებას სამართლიან და თავისუფალ არჩევნებში გამარჯვების და შესაბამისად შეშფოთების ხარისხი დღეს მათ შორის ჩვენ დასავლელ პარტნიორებში არის უკიდურესად მაღალი, იმიტომ რომ ყველა ხედავს, ამის იგნორირება უკვე შეუძლებელია, რომ ქართული ოცნება ღიად და აშკარად დაადგა ანტიდასავლურ გზას ჩვენს ქვეყანაში და სწორედ ამიტომ არის ესეთი უპრეცედენტო ყურადღება დღეს მიპყრობილი ჩვენი ქვეყნისადმი. ქართული ოცნება მიზან მიმართულად უწყობს ხელს იმას, რომ ქვეყნიდან გავიდეს ყველა სერიოზული ინვესტიცია, რაც არ არის მართული რუსეთიდან, რაც არის დამოუკიდებელი კაპიტალი ნატოს და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების, იმიტომ რომ ქართული ოცნების პოლიტიკა არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის სრულად რუსეთზე დამოკიდებულების უზრუნველყოფა. ამიტომ ყველას უნდა ესმოდეს, რომ მათ შორის ამ კონკრეტულ ხესთან მიმართებაში ხელისუფლებამ არათუ არაფერი არ გააკეთა იმისთვის, რომ ხესი აშენებულიყო, არამედ როგორც ანაკლიის პორტის შემთხვევაში მიზან მიმართულად შეუწყო ხელი ამ პროექტის ჩაშლას. ენერგოუსაფრთხოება და ენერგოდამოუკიდებლობა არის ქვაკუთხედი ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის და ხელისუფლება, რომელსაც მიზან მიმართულად მიყავს ეს ქვეყანა რუსეთზე დამოკიდებულებისგან ყველა მიმართულებით, ცხადია, რომ სტრატეგიული ამოცანა არის მათთვის ისეთი პროექტების ჩაშლა, როგორიც არის დასავლური კაპიტალით აშენებული მაგალითად ჰესი, ანაკლიის პორტი და სხვა. ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თუ არ შევცვალეთ ხელისუფლება, არამხოლოდ დავრჩებით უკიდურეს უმუშევრობაში და სიღარიბეში, იმიტომ რომ ეს პროექტები ასევე ნიშნავს სამუშაო ადგილებს ქვეყანაში, არამედ ეს ნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნების ყოველი დღე მართლობის ნიშნავს ჩვენ გაზრდილ დამოკიდებულებას რუსეთზე. ისმენის ანგარიშზე შეიძლება ისმენის ანგარიშთან დაკავშირებით 27 დარბა აქვს გამოვლენილი და მიმართა უკვე სამთავრობოს ლეგიტიმურ უწყობას დაკავშირებით. ჩვენ ხედავთ, რომ კიდევ ერთხელ რუსეთის ხელისუფლების პოლიტიკის და სტრატეგიის და ტაქტიკის მიმიკრიის გზით
ქართული ოცნება უხედავთ რომ გასული დღეები თავს ესხმის ასევე დამოუკიდებელ არასამთავრობო ორგანიზაციებს იმიტომ რომ მათი ამოცანა არის დისკრედიტაცია გაუწიო სწორედ ისეთ ორგანიზაციებს როგორიც არის სამართლიანი არჩევნების მაგალითად შემთხვევაში რომელსაც შეუძლია აღრიცხოს ის უამრავი დარღვევა რომელსაც უკვე ადგილი აქვს და რომელიც როგორც ჩანს გაგრძელდება არჩევნების დღემდე და არჩევნების დღეს.